bevre rame arutsirats akhvaxteba zogadat ukraina ruset choris chven kholod shevizlia tsalkhivat rusetis prezidentis gantskhadebebis shevapasot tskhadia ro ukrainaza sakartvelos identuri mdgomareoba aqs bolsdabulos orives gvak ragatsnari khronikuli davadeba romsats kvia ruseti rogots aseti romsats chven ჯერჯერობით ვერაფერს ვერ უშვებით, არც მისი განკურნების ამალი არ არის მოგონილი და რაღაცნაირად უნდა ვისწავლოთ მასთან ამ დაავადებასთან თანაცხოვრება, ისე რომ მინიმალური ზიანი მივიღოთ და მომავალში შევძლოთ მისგან განკურნება. მინიმალურ ზიანში რა თქმა უნდა. ჩემი აზრით პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ ჩვენ მივხვდეთ საკუთარ თავს, რომ ჩვენი ქმედებებით ეს იქნება ეკონომიკა, თუ იქნება სასამართლო, თუ იქნება ჩვენი ცხოვრების წესი, თავიდეთ რუსეთის ფედერაციიდან და იმ წარსულიდან, რაც ერთმანეთთან გვაკავშირებს ჩვენ და რუსეთის ფედერაციას. მე მგონია, რომ ეს არის გამოსავალი, მანამ მაინც სანამ უფრო მეც გავიგებთ ამ კონფლიქტის შესახებ და ინდომარეობის შესახებ, რაც ახლა. აი, შექმნილი ვითარების ფონზე, როგორი უნდა იყოს ახლა საქართველოს ხელისუფლების ფედერაცია? სამოქალაქო სექტორის ჩართულობით მათ შორის საჭიროა საპროტესტო აქციის დაგეგმა, იგივე ადამიანების ჩაჭრი, რომელიც ისე მასშტაბურად დაანახებს რუსეთს ვთქვათ საქართველოს პოზიციას, ამ ნაწილში თუ იზიარებთ თქვენი კოლეგების მოსაზრებებს? მე არ გავცნობი ვარ ჩემი კოლეგების მოსაზრებებს და მათ არგუმენტაციებს დასაბუთებას, მაგრამ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა არის დასავლეთის პოზიცია და თავად უკრაინის პოზიცია იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გუშინ მოვისმინეთ. მე გულისხმობ მორალურ პოზიციას, როდესაც გასაგებია, როგორ იქცევიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ჩვენი ქმედებებით სინქრონში უნდა იყოს ჩვენს პარტნიორებთან. ცალკე აღებული დამოუკიდებლად საქართველო, როგორც რაღაცის ცალკე აღებულის ორგანიზატორი, მე მგონი ვერცერთ შედეგიან და ეფექტურ ფორმას ასევე მოვიფიქრეთ. და იმ ქმედებებს, რაც საქართველოს ხელისუფლებამ ამ დრომდე გადადგა უკრაინასთან მიმართებით, როგორ შეეფასებით? რას გულისხმობთ კონკრეტულად? აი, კონკრეტულად ის, რომ მაგათად მიიღეთ რეზოლუცია, სადაც რუსეთი არ იყო ნახსენები, ღარიბაშვილი იყო მიუნხენის კონფერენციაზე, სადაც არ შეხვდა მაგალითად არც უკრაინის წარმომადგენლებს და არც ერთ ისეთ. არ ჩასულა უკრაინაში. ჩემი აზრით ჩვენ უნდა მოიქცეთ უკრაინასთან ურთიერთობაში ისე, როგორც გვინდა, რომ ჩვენთან მოიქცნენ, როდესაც თან იქნას, რომ ჩვენ კონდეს მსგავსი პრობლემა, მაგრამ ამას ამის გამბრწყვა არ შეიძლება. აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი რა შესაძლებლობები იყო ჩვენს ხელში, ან საქართველოს თავობის ხელში. რაც შეეხება რუსეთის არხსენებას ამ პროცესში, ჩვენც მონაწილეობდით დეკლარაციის, საპარლამენტის დეკლარაციის პროექტში, პროექტის განხილვის დროს და ჩემი წარმოდგენით ეს იყო უკრაინის საქმეების გარევა ქვეყნის შიდა ქოცნაცურ დაპირისპირებაში. განცხადებების დონეზე საქართველოს ხელისუფლება მის სხვადასხვა ინსტიტუტის მეშვეობით ხარდასაჭერ განცხადებებს აფიქსირებენ, მაგრამ უფრო მეტი რა არის შესაძლებელი, მე ამ პოზიციიდან მაგის დანახვა მიჭირს. მე არ მქონი ამ მსგავსი პოზიცია ქალბატონი იმასთან დაკავშირებითაც. მე მგონი, რომ ქალბატონი იმა, ისევე როგორც დანარჩენი სხვა ქართველი პოლიტიკოსები, თავის ამომრჩევლისთვის იბრძვის და შესაბამისად მისი აზრით აქტიურად დაფიქსირება, რომ ის რუსეთის მომხრეა, რომ რაღაცა პუტინის მიმართ სიმპათიები და მოწწება გააჩნია, ფიქრობს, რომ მას ამ არჩევნებზე ხმას მოუტანს. და ეს კრიტერიუმი ჩემი აზრით არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ ადამიანებს რუსეთის აგენტი, რაღაცა პუტინის მონა და ასე შემდეგ ვეძახოთ. ამ ქვეყანაში ცხოვრობთ, პოლიტიკოსებს ვიცნობთ და ვიცით რა, თუ როგორ იბრძვიან ისინი პრორუსული იქნება თუ ანტირუსული ხმების მოსაპოვებლად. ქალბატონ იმაინაშვილის განცხადებაც ამის გამომდინება მგონია. როგორ გონია, ქალბატონ იმაინაშვილი ამბობს, რომ ახლა ნატოში არ მესოლოს არც ხელისუფლებამ და არც ალიანსიამ. ეს ფანტონია, რა სიჟი ამ შემთხვევაში? ნატო ხო? ქართველი პოლიტიკოსების, აი ეს არის საკმაოდ განცხადება და არის რომ ამასთან შეხვდება. ანუ ნატოზე უნდა თქვა, ეს ამასთან შეხვდება. შეიძლება, მაგრამ რა აზრი აქვს იმაინაშვილის განცხადების მასეთი ფორმით შეფასებას? იმაინაშვილი არ არის საქართველოს მთავრობა, პარლამენტიც კი არ არის და ცდილობს იმ წინა არჩევნებზე დაკარგული რეპუტაციის თუ დამარცხების გამოსწორებას
უფრო მეტი სიყვარულის ჩვენებით რუსეთის ფედერაციისთვის. ჩემთვის ეს ნაბიჯი ძალიან ცხადია და გასაგები. ხა ამის გამო შეიძლება ვიღაცას ვეძახოთ პრორუსი, იმიტომ რომ მას უნდა ასე, მაგრამ ამ ქვეყანაში ყველაფერი აღრეულია, პრორუსი პრორუს არ ნიშნავს, პროევროპელი პროევროპელს არ ნიშნავს. Da, și să vă amintesc, calbatul nu e mai sus, zahod, prorus, nu e mai sus, ori e neba, prorus, evi, sunt mai zemo, nadire, politicos, este zahod. Mă gândesc că dros da am tot Mihail Saakashvili șimșirova, mișii pirveli cuira mainz gadaparul ikneba ruset ukrainis om mire nakhotra ikneba. Ai da, amis gamo gadaparul ikneba esa, imitom rom am gashemo qopil qomis gashemo qopil, amito daiqo șimșirova is sasakhel khrom ukrodebs. A impatias motkhonis shesrulebas da misvimat aradamino motkhonis gaprotestebas. Am pot. Da es rakavshirshi ak gadaparul. Mașii rusoare da chimșilor bici acte bătăde va mișcă, strâng mamă n-a dat mintea curat greba micțios, dar rodesat curat greba mișcă acte cu zăze concurentat, puti ni saat n-a xeriat ni gamos la gar, dar șem de mișim acte de gamun dinare moare nebi, marti viară des, tot ce mende mișmășen trăsici zăr mate va susurat patam prezidenti. Mizezi gavi gete xadiar rot xishikdama ar mitvan sadarmians arari kargi xishikdama. Magram me mains motkhonad visurvebdi ro qopiliqo mis sazvargaret sampurnalat gadaqvana. Mashinat chetsdan natmozraoba rodesats gorshi sampurnalat gadaqvana sitkhoda. Chemi azrit es una qopiliqo დასავლეთის სანდო კლინიკებში გადაყვანა და ჩვენ ავწდებოდით ამ პერიოდში. ერთმა სამკითხო და ერთოდების დასკვნას განაკავშირებით სახელმწიფო ინსტიტუტის გაყოფას ეხება და ეს ყოფა ხელმძღვანელის კითხვის შემდეგ უკვე დასაჯაროდა ერთობლივ დასკვნას. თქვენ თუ გაიცანით რა პოზიციაზე გაქცევანთ ამ ინსტიტუტის გაყოფასთან ქმნით, რაც ასევე გაუგებარია და ამ თვალსაზრისით მაქვს კითხვები და პრეტენზიები. როცა შენ თვითონ ამბობ, რომ არაკონსტიტუციურია და მე შემოგვა ორი არაკონსტიტუციური შექმნა, ესე იგი რაღაცა სხვა მიზეზი გქონდა და მალავდი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. თუმცა მე არ იქნებოდი წინააღმდეგი, რომ ეს უწევები დაუქნებულიყო და არაფერი არ შექმნილიყო მათაც.